დილამშვიდობის, მოგესალმებით რადიო თავისუფლების თბილისის სტუდიიდან ვიწყებთ გადაცემას დილის საუბრები, რომელსაც გავუძღვები ნინო გელაშვილი. 18 დეკემბერია დღეს, დღეს საშემოდგომო სესიას დახურავს საქართველოს პარლამენტი. Და რიგარეშეს ხდომების ფორმატში გააგრძელებს მუშაობას, როგორც ცნობილია. მომავალ კვირაში იქნება წარმოდგენილი მომავალი მთავრობის წევრთა სია დაიწყება განხილვები. ასეა დაანონსებული ეს ნაწილი საპარლამენტო მუშაობისა. ჩვენ დღეს გადაცემის ძირითად ნაწილში სწორედ პარლამენტზე ვილაპარაკებთ. მარტო პარლამენტში პირობითად ასე დავარქვი, ჯერჯერობით ასეთ რეჟიმშია ქართული ოცნება და საკანონმდებლო ორგანო და ქვეყანა და კვლავაც შემიძლია ვთქვა, რომ არის მოლოდინი პოლიტიკური დიალოგის გაგრძელების და მეხუთე რაუნდის, თუმცა არაფერია ცნობილი იმაზე, თუ როდის გაიმართება და არ ვიცი, შეიძლება ბევრს უკვე განვითარებული პროცესების თვალყურის დევნებისას იმის განცდაც ჰქონდეს და ის კითხვაც გაიმართება თუ არა მეხუთე რაუნდი, თუმცა ეს შეხვედრა, ერთი შეხვედრა მაინც ყველა შემთხვევაში შედგება, ვფიქრობ, თუნდაც პოზიციების საბოლოოდ გასარკვევად. განსაკუთრებით ბადებს კითხვებს და ბევრს უჩნდება კითხვა მონაწილეებს პირველ რიგში ალბათ. ეფექტიანობაზე და პერსპექტივაზე ამ დიალოგის გუშინდელი ინიციატივა, რომელიც გააჟღერა ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა და რას შეეხებოდა ის, ბევრგან მოისმინეთ, ჩვენი აუდიტორიაც ალბათ ეცნობოდა ამ ამბავს, რომელიც შეეხება პარტიების დაფინანსების საკითხს, რომელიც დააკავშირა ირაკლი კობახიძემ უკვე საკანონმდებლო ინიციატივაზე საუბრის სახით საპარლამენტო საქმიანობასთან, კონკრეტული პარტიების, რომლებიც არჩევნებში მონაწილეობდნენ და მანდატები მიიღეს და დაფინანსების მოხსნასთან, ასევე გარკვეული კონსტიტუციური ცენზის დარღვევის შემთხვევაში პარტიის საარჩევნო რეგისტრაციიდან მოხსნის საკითხიც არის ამ ინიციატივაში და ჩვენ ამ ამბავს შევეხებით დაწროლებით დღევანდელ გადაცემაში. მანამდე მინდა რამდენიმე სხვა საკითხს შევეხო. ერთს გეტყვით, რომ დაანონსებული ჰქონდა დღევანდელ გადაცემაში ორი სტუმარი სამწუხაროდ მიზეზთა გამო და არ დავასახელებ ეთერში, რადგან პირადია საკმაოდ. ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი თამარ კორძე ვერ იღებს მონაწილეობას დღევანდელ გადაცემაში. სულ ცოტა ხანში, რამდენიმე წუთში შემოგვერთება ლევან ნატროშვილი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის ხელმძღვანელი. რაც შეეხება სხვა ამბებს, გუშინ 8 თვის ფეხმძიმე თათი ადიკაშვილი ოკუპირებული ახალგორიდან გამოიყვანეს 16 საათზე საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა ქართულ სამართალდამცავებს ის სოფელ ოძისის საგუშაგოსთან გადასცეს. ის საოკუპაციო ძალებმა ქმართან ერთად, მალხაზ კურტაევთან, იგივე ბანიშვილთან ერთად ჯერ ახალგორის საკარანტინო ზონაში რამდენიმე დღით გააჩერეს, შემდეგ კი საქართველოს ხელისუფლებას ცხელი ხაზის მეშვეობით დაურეკეს და უთხრეს, რომ თათია ადიკაშვილს, ანუ რომელიც საქართველოს მოქალაქეა, ოკუპირებული ტერიტორიიდან აძევებდნენ, ქმარი კი, როგორც დე-ფაქტო რესპუბლიკის მოქალაქე, ცხინვალის რეგიონში დარჩებოდა. ოკუპირებული ახალგორიდან ოძისში გადმოსულმა თათიამ ჟურნალისტებს მხოლოდ ის უთხრა, რომ ხურვალეთიდან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ქმრის შეუძლოდ მყოფი პაპის დათავანიშვილის სანახავად გადავიდნენ და იქიდან ახალგორში გადაიყვანეს. მეტი დეტალი ამ ამბავზე, ამ წყვილს, ამ ცოლქმარს ჩვენი მუდმივი აუდიტორია იცნობს. მეტი დეტალი შეგიძლიათ წაიკითხოთ გოგაბძიაურის სტატიაში, რომელიც რადიო თავისუფლების საიტზე ქვეყნდება. ოკუპაციით დაცილებული ცოლქმარი მალხაზ კურტაევს ოკუპირებული ტერიტორიიდან ცოლი გამოუძევეს, ასეთი არის სათაური. როგორც უკვე მოგახსენეთ, დღევანდელ გადაცემაში ჩვენ შევეხებით ირაკლი კობახიძის მიერ გუშინ გამოცხადებულ საკანონმდებლო ინიციატივას. სწორედ მასზე რეაქციებს ეძღვნება ლელა კონჭოლიას სტატია ოცნება საბოტაჟზე, ოპოზიცია შანტაჟზე საუბრობს. შეფასებები მოყვებუნებრივია პოლიტიკოსთა მხრიდან ამ ინიციატივას. ქართული ოცნების მიერ ინიცირებული საკანონმდებლო ცვლილებები მოულოდნელი არ იყო, რადგან ირაკლი კობახიძემ გეგმა ჯერ კიდევ რამდენიმე დღით ადრე, 9 დეკემბერს გამართულ ბრიფინგზე გაახმაურა
თავის დროზეც მაშინაც გამოიწვია დიდი ვნებათა ღელვა, ოპოზიციამ ეს ყველაფერი მუქარა დაღიქვა და სწორედ ამის შემდეგ გადაწყვიტა უარი ეთქვა ხელისუფლებასთან მოლაპარაკების მეხუთე რაუნდზე, რომელიც მაშინ 10 დეკემბრისთვის იგეგმებოდა. მას შემდეგ არ განახლებულა ეს მოლაპარაკებები და იმას, რასაც მართველი პარტია ოპონენტებს უპირებს, კონსტიტუციასთან შეუსაბამოდ თვლის უფლებადამცველი ყოფილი ომბუდსმენი უჩანანუაშვილი, როგორც მან უთხრა რადიო თავისუფლებას, ეს ინიციატივები წინააღმდეგობაში მოდის გაერთიანების თავისუფლებასთან, გამოხატვის თავისუფლებასთან და საერთო დემოკრატიულ პრინციპებთან, რადგან ხელისუფლება საერთოდ არ ითვალისწინებს იმ მილიონამდე ამომრჩევლის ნებას, რომელიც ამ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების უკან დგანან. დაწრულებით უჩანანუაშვილის და სხვათა მოსაზრებებს, როგორც გითხარით, გაეცნობით რადიო თავისუფლების საიტზე. ლელა კუნჭულია სტატიაში. რაც შეხება COVID ვითარებას, რაც არის მნიშვნელოვანი, ასევე უნდა ვთქვა, რომ გუშინ ერთობლივი განცხადება გამოაქვეყნეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა და ამასაც ჩვენ სტუმართან ერთად შევეხებით. რაც შეხება COVID ვითარებას, გუშინ აღინიშნა, რომ მიუხედავად 17000-ზე მეტი ჩატარებული ტესტისა, ანუ ვერ დააბრალებდა ვერ ამის სიმცირეს ტესტების ჩატარების, იყო კლება ახალი დადასტურებული შემთხვევების რიცხვის მატების სისწრაფემ დაიკლო და ეს ჩაითვალა და აღინიშნა, რომ არის სწორედ დაწესებული შეზღუდვების ეფექტი. მიმდინარეობს მოგეხსენებათ მსჯელობა და აქ რამდენიმე ინტერესი ეჯახება ერთმანეთს, ბუნებრივად ეჯახება და ასევე შეიძლება ჯგუფებადაც წარმოვიდგინოთ ადამიანების ჯგუფებად. ეს არის ეკონომიკური და ძირითადი, რაც არის ეკონომიკური და ჯანდაცვის საკითხებში არსებული ინტერესები. დღეს გაიმართება, როგორც ცნობილია, წინასწარ მთავრობის შეხვედრა ვაჭრობის სფეროს წარმომადგენლებთან და საბოლოოდ გადაწყდება, როგორ შესუსტდება თუ მოიხსნება და მოიხსნება თუ არა, მოკლედ ამის თაობაზე გადაწყვეტილება დღეს იქნება მიღებული, დაზუსტებული 24 დეკემბრიდან, რაც იყო დაანონსებული მოგეხსენებათ, როცა შემოღებულ იქნა ეს ორთვიანი შეზღუდული რეჟიმი ქვეყანაში. 24-დან 2 იანვრის ჩათვლით არის დაანონსებული შეზღუდვების მოხსნა, თუ კიდევ ვიტყვი, არ ვიცი დაზუსტებით ჯერ შესუსტება. ამას ვნახავთ, ეპიდემიოლოგები რასაკვირველია მხარს არ უჭერენ მოხსნას ამ შეზღუდვებისა, ყოველ შემთხვევაში სრულად რომ არ უჭერენ ეს ცალსახა და ბუნებრივია. საქართველოში იმყოფება ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის რეგიონული დირექტორი, რომელიც თბილისში შეხვედრებს გამართავს. გუშინ ერთი ნიშანდობლივი მონაცემის შესახებ თქვა კიდევ პრემიერ-მინისტრმა. კერძოდ ეს შეეხება მიზნობრივი შეზღუდვების საპასუხოდ საქართველოს მთავრობის მიერ დაწესებულ სოციალური მხარდაჭერის დახმარების ერთჯერად დახმარებებს, 300-ლარიან დახმარებას გულისხმობ, რომელიც გათვალისწინებული არის იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც ამ COVID პანდემიის გამო შეზღუდვების კვალობაზე დაკარგეს სამსახური. პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ უკვე 65000-ზე მეტი განაცხადია მიღებული ასეთი. ანუ 65000-ზე მეტმა ადამიანმა დაკარგა სამსახური, მათ უკან მდგომებსაც თუ წარმოვიდგენთ და მივათვლით, ახლა ასე არ ითვლება მესმის ამ წუთა სტატისტიკა. მოკლედ, ეს ეფექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და სასიცოცხლო ბევრი ადამიანისთვის. 300-ლარიანი დახმარება ერთჯერადი, რა თქმა უნდა, სულ არაფერს ჯობია, მაგრამ გასაგებია, რომ დიდად ვერ შეცვლის მათ მდგომარეობას. 54000 განაცხადი უკვე დაკმაყოფილებულიაო, განაცხადა გიორგი გახარიამ გუშინ. აი ესეთი არის ვითარება და ახლა გადავალ დღევანდელი გადაცემის ძირითად თემაზე, რაც შეეხება მართველი პარტიის მარტოყოფნას პარლამენტში და იმ კონკრეტულ ინიციატივას, უკვე როგორც საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც შეეხება პარტიების დაფინანსებას ერთი მხრივ და მეორე მხრივ რეგისტრაციიდან, საარჩევნო რეგისტრაციიდან მოხსნას პარტიისა, ასევე მისთვის შეზღუდვას წინასაარჩევნოდ უფასო პოლიტიკური რეკლამის უფლებისა. ლევან ნატროშვილი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის მენეჯერია ჩვენი სტუმარი დღეს. დილამშვიდობის ბატონო ლევან. მოგესალმებით.
დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე საუბარ შევუდგებოდეთ იმ ჩვენი აუდიტორიისთვის, რომელსაც შეიძლება არ ედევნებინა დეტალურად თვალყური გუშინდელი ამბებისთვის, თუ შეიძლება წავიკითხავ ნაწყვეტებს კობახიძის განცხადებიდან. Man განაცხადა, რომ 16 რიცხვში პარლამენტში ინიციატივის წესით შევიდა კანონპროექტების პაკეტი, რომელიც საპარლამენტო საბოტაჟის წინააღმდეგ, ასე უწოდა მან ბოიკოტს პარტიებისა, არის საბოტაჟის წინააღმდეგ არის მიმართული. აღნიშნული პაკეტი ითვალისწინებს სახელმწიფო დაფინანსების შეწყვეტასა და შეჩერებას იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომლებიც სრულად არ ითვისებენ საპარლამენტო მანდატებს, ან რომელთა წარდგენით არჩეული დეპუტატები არასაპატიო მიზეზით აცდენენ პარლამენტის პლენარულ სხდომებს. აღნიშნული კანონპროექტის მიხედვით პარტია, რომლის წევრებსაც შეუწყდებათ საპარლამენტო მანდატები, ან რომლებიც საპარლამენტო მუშაობაში არ ჩაერთვებიან, სახელმწიფო დაფინანსება შეუწყდებათ, ან ერთი წლით შეუჩერდებათ. საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების თანახმად კი იგივე პარტიები ვერ ისარგებლებენ მუნიციპალური და საპარლამენტო არჩევნებისთვის განკუთვნილი უფასო საეთერო დროით. გარდა ამისა, პარლამენტის რეგლამენტში შესატანი ცვლილება ითვალისწინებს შრომის ანაზღაურების განულებას იმ პარლამენტის წევრებისთვის, რომლებიც თვის განმავლობაში არც ერთ პლენარულ სხდომას არ დაესწრებიან. ასევე ინიციატივის წესით შევიდა კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს იმ პოლიტიკური პარტიის საარჩევნო რეგისტრაციის გაუქმებას, რომლის წინა საარჩევნო აგიტაციაში პოლიტიკური ლიდერის რანგში მონაწილეობას მიიღებს პირი, რომელიც არ აკმაყოფილებს აქტიური საარჩევნო უფლების რეალიზაციისთვის კონსტიტუციით დადგენილ რომელიმე ცენტს. ღრმად გვწამს, რომ აღნიშნული კანონპროექტი კონსტიტუციური მოთხოვნის აღსრულებასთან ერთად წარმატებით უზრუნველყოფს ქართულ პოლიტიკაში პოლარიზაციის ხარისხის შემცირებასა და ჯანსაღი ოპოზიციური პოლიტიკური ძალების გაძლიერებასო, განაცხადა ირაკლი კობახიძემ გუშინ. აი, ბოლოდან დავიწყოთ, თუ შეიძლება, და ასევე მინდა იმ განცხადების შესახებ და პოზიციის შესახებ ბრძანოთ, რომელსაც თქვენი ორგანიზაციაც აწერს ხელს სხვა არაერთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად და რომელთაც გამოეხმაურეთ გუშინ ამ ინიციატივას. კი ბატონო, ბოლოდან ალბათ პოლარიზაციიდან, ხო? დიახ, რომ მას იმედი აქვს, რომ ეს ხელს შეუწყობს პოლარიზაციის ხარისხის შემცირებას და ჯანსაღი ოპოზიციური პოლიტიკური ძალების გაძლიერებას. Ну, я гоню, რომ ხელს შეუწყოს მაგას პირიქით, ალბათ გაამწვავებს ამ პრობლემას. პოლარიზაცია ნამდვილად არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა ქართული პოლიტიკური სპექტრის და ასეთი, ასე ვთქვათ, ქმედებები პირიქით უფრო გაამწვავებს სიტუაციას, ვინაიდან ფაქტობრივად ეს არის მუქარა პოლიტიკური პარტიების მისამართით, რომლებიც იმ პარტიების მისამართით, რომლებიც არაპირებენ პარლამენტში შესვლას და შანტაჟი, ფაქტობრივად, ხო, პოლიტიკური შანტაჟი, რომ აი ამას თუ არ იზავთ და არ შემოხვალთ, ჩვენ გარკვეულ, ასე ვთქვათ, რეგულაციებს შემოვიღებთ, რომელიც თქვენ დაგაზიანებთ, ხო? ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ფაქტობრივად, პოლიტიკური მიზნით, როდესაც ჩვენ კანონს იყენებ, კანონში ცვლილებებს იმისთვის იყენებ, რომ შენი პოლიტიკური ოპონენტები დააზიანო. ხო, აქედან გამომდინარე, თვალსახარჯებულია ვთქვათ, რომ პოლარიზაციას არ თუ შეამცირებს არამედ გაზეთის, იმიტომ რომ ეს არ არის მოლაპარაკების, ასე ვთქვათ, ფორმა, წორი თქვენი აზრით. მოლაპარაკების მიზანი უნდა იყოს, რომ რაღაცაზე შეთანხმდნენ პარტიები და როდესაც არ თანხმდებიან პარტიები და შენი მუქრები გარკვეული ქმედებების ახორციელებით, ეს თავისთავად აყირავებს მოლაპარაკების მაგიდასაც და შესაბამისად იქ პოლარიზაცია უფრო მეტად იზრდება. აქნა გამომერე ვერ დავეთანხმები ნამდვილად აი ამ განცხადებას. რაც შეეხება ბოდიში ამ თემაზე არის და თუ შეიძლება ერთსაც ვიტყვირ ციტატასაც, ეს არის ანრი ოხანაშვილის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარისა. დაფინანსებას არ ვუწყვეთ არავის, თქვა მან. რაც აქვთ მიღებული დაფინანსება, აქვთ მიღებული. კანონი როცა ამოქმედდებაო, ის ყველას დაუტოვებს არჩევნის თავისუფლებას. პარტიებს კანონი შეთავაზებს, რომ თუ კი სურთ განახორციელონ საპარლამენტო საქმიანობა, განახორციელონ სულ მცირე ნახევარი მანდატი, მაინც აითვისე არსებული მინიჭებული მანდატის, ან არასაპატიო მიზეზით არ გააცდინო. მაგრამ ეს ადამიანები გვეუბნებიან, რომ არასაპატიო მიზეზით გააცდენენ და დაფინანსება მაინც უნდა მიიღონ. თუ კი ვინმეს მიაჩნია, რომ ეს არის არასწორი ცვლილება, არსებობს მათთვის შესაბამისი შესაძლებლობა, რომ მობრძანდნენ პარლამენტში, დასვან შეკითხვები და მიიღონ პასუხები, განაცხადა ოხანაშვილმა. ხო, ნუ ეს ალბათ უფრო სიტყვების თამაშია, რომ თავის გამართლებას გავს, ხო, რომ
ისინი რაღაც ლოგიკურ აზროვნებას და მსჯელობას მიყვებიან და ამით ცდილობენ რომ გარკვეული რეგულაცია შემოიღონ, თუმცა მე მგონი აქ თავიდანვე არეული არის უბრალოდ პოლიტიკური პარტიების სახელმწიფო ბიუჯეტიდან მისაღები დაფინანსების, ასე ვთქვათ, ცნების და პრინციპის რაციონალურობა და არსი ზოგადად, ხო, რატომ ხდება ხოლმე რომ პოლიტიკურ პარტიებს ბიუჯეტიდან აფინანსებენ სახელმწიფოები? ბატონო ლევან, ძალიან მნიშვნელოვანი ამის განმარტება, ვიდრე ამას შეუდგებოდეთ, რადგან გარკვეული დრო დაგჭირდება, მსმენელი გველოდება, თუ შეიძლება მოусმინოთ მას და შემდეგ არ დამავიწყდება, რადგან ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კი არა ცენტრალური საკითხია. 2988 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, თქვენ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. კი, ახtildeა მფიდობისა, ალბათ. გამარჯობა, გისმენთ. ბატონო ლევან, კითხვა მექნება ძალიან მოკლე და ლაკონური და მანამდე ვიც გაგიხარდებათ ბატონო, ერთი ინფორმაცია მინდა სასიამოვნო მოგასწრებით, რომელიც ჩვენმა ცნობილმა ჯაზ კრიტიკოსმა და ადმინისტრაციული ბატონმა ლადო თათიშვილმა მოგვაწოდა და თურმე ჩვენ ასევე ძალიან საყვარელ მუსიკოს და წამყვანზე გაგა გობრონიძეს უმღერია ნოთ სმოუკ ორკესტრა როა გორან პრეგოვიჩის და აკუსტურიცასი მათთან ერთად საუკეთესო უმღერია და კომპოზიციები შეუსრულებია. შეიძლება მე მოусმინოთ. ეხლა კითხვა ბატონ ლევანთან, ესე იგი კითხვა მექნებოდა აი ეს კონკრეტული ასე ვთქვათ სარკაზმის მომატება ბატონი კობახიძის მიერ, ხო არ არის უკვე ადასტურებს რომ მათ უკვე ასე ვთქვათ გაინაღდეს ეს 4 წელი და მიანიშნებენ ამ ატიმსემულ ოპოზიციონერებს, რომ შემდეგ 4 წელულზე იფიქრონ, ანუ 2028 წლამდე, თორე იქაც არ გადაეკეტოთ ასე ვთქვათ სასიცოცხლო ძალები. ისე რომ ძალიან დარწმუნებულები არიან და ძალიან სარკასტულად იქცევა ბატონი კობახიძე, ისედაც შესამჩნევია ყველა ამჩნევს და ხო არ იგზნეს ეს ძალა და ბიძინა ივანიშვილმა ხო არ დაარწმუნა ყველა, რომ ეს ესეც იქნება. ანუ ხო არ უნდა ველოდოთ, რომ შემდეგი 4 წელი და კიდე შემდეგი 4 წელი ქვეყანაში იქნება ნაცრისფერიცა და მუქი ფერები. მადლობა წინასა. მადლობა ზარისთვის. გისმენთ ბატონო ლევან. მადლობა კითხვისთვის. გონი ეს ის კითხვა იყო, რომელზე პასუხიც თავად გასცადა ჰქონდა, მაგრამ გამოეხმაურეთ თუ შეიძლება, რადგან თქვენ მოგმართათ. შეიძლება ასეც ვიფიქროთ, საკმაოდ რთული არა თქმა უნდა პროგნოზის გაკეთება ამდენი წლის შემდეგ რა იქნება, კაცმა არის ის ამ ქვეყანაში კალეიდოსკოპური სისწრაფით ასე თქვა ვითარდება პოლონები და იცვლება პოლიტიკური გარემო, ამიტომ არ ვიცი შეიძლება ვიღაცა რაღაცა ჩაფიქრებული ქონდეს, მაგრამ მე უფრო მეჩვენება რომ ამ ეტაპზე ეს წენდადებები რაც გაჟღერდა გუშინ უფრო მეტად აი მოკლევადიან მიზნებს ემსახურება და უნდა რომ გარკვეული რაოდენობა ოპოზიციური პარტიებისა მაინც შემოიყვანოს პარლამენტში, რომ თლად ერთპარტიული პარლამენტი არ იყოს და მე მგონი უფრო ამ მიზანს ემსახურება პირველ რიგში, რომ აი ამ მუქარით აიძულოს პარტიები, ვისთვისაც მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს სახელმწიფო დაფინანსება, რომ წამოვიდნენ გარკვეულ დათმობებზე, ხო, ამას უფრო გავს ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით ათი დღე ავადაო ხო თქვა და მომავალ კვირას აპირებენ რომ დაჩქარებული წესით მიიღონ ეს კანონ პროექტი, არაფერს არ ელოდებიან. აქედან გამომდინარე ძირითადად აი ამ მოკლევადიან მიზანზეა სავარაუდოდ გათვლილი. რაც ეხება ამ სპეკულაციებს და შეფასებებზე წავალთ, მე ესე ყურებით თქვა და დაკვირვებით გავს იმას უფრო რომ თითქოს მართველი პარტია ცდილობს რომ მოლაპარაკებებზე უარი თქვას გააბრაზოს რაღაცნაირად ოპოზიციის მხარე და მათ თქვან უარი მოლაპარაკებებზე, თუმცა ჯერჯერობით რასაც უყურებთ კვლავ და კვლავ აცხადებენ რომ შემდეგი რაუნდი თუ და როცა იქნება ოპოზიცია აპირებს მასში მონაწილეობას. უფრო ამას გავს ეს ნაბიჯები რაც გა და არა რა თქმა უნდა ხელშეწყობას შეთანხმებისა და მოლაპარაკების. მოლაპარაკებაო თითქმის უკვე ჩაშლილი არის, ხო? ჩვენ ვიცით ოპოზიცია ოპოზიციური პარტიების, რომ ისინი არ შედიან პარლამენტში. მყარი პოზიცია ჩანს უკვე როგორც ჩანს, თუ რაიმე ესეთი მნიშვნელოვანი დათმობა არ მოხდება ხელისუფლების ხრიდან და აქ ფაქტობრივად იყო ის, რომ არათუ დათმობა არამედ პირიქით აქეთ შეტევაზე გადმოვიდა მართველი პარტია და ის რაც გაქვთ იმის წარმოვითაც რაც აქვთ იმის წარმოვითაც დემოკრატია, ანუ რაღაც გაღმაშედავეს პრინციპით მოქმედებს მოლაპარაკების რაღაც ახალ შე ბოლო რაუნდი იქნება თუ
ბოლოს წინა რამდენიც იქნება კიდევ მოკვალში ფაქტია რომ ეს ხელს არ უწყობს კომპრომისის მიღწევას ხო ანუ ესეთი ხისტი პოზიცია და მუქარა ფაქტობრივად და შესაბამისად არ მგონია რომ ამან შედეგი გამოიღოს ალბათ გათვლილი იმაზე როგორც გეკითხარით რომ როგორც ხედავთ იქ ოპოზიციური გაერთიანება ერთიანი არ არის ხო ის მე თქვი მოსაზრებას განსხვავებულ სხვადასხვა პოზიცია აქვს ბევრი პარტია არის ოპოზიციაში და მაგრამ პარლამენტში არავინ არის ჯერჯერობით ვიცით და 50 განაცხადი არის უკვე შესული უფლებამოსილების შეჭერება და ხედავენ ხო ხელისუფლებაშიც მართლ პარტიაში რომ არიან ზოგიერთი პარტიის წარმომადგენლები რომლებიც ცოტა განსხვავებულად ფიქრობენ და უფრო რბილი პოზიცია აქვს ვიდრე სხვებს და შეიძლება ამაზე არის გათვლილი რომ ისინი მაინც დაითანხმონ აი ამ ასე ვთქვათ წენდადებით მაგრამ ნახოთ ხა რა გამოვა როგორ გამოვა აქ თავი ხა ქვეყნისთვის ის არის რომ დია რამდენად შეიძლება ასეთი მექანიზმების და ხერხების გამოყენება და რას აზიანებს ხო ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას უნდა შევხედოთ ამ შემთხვევაში მის აი რა არის ის რაც ყველაზე მეტად გაშფოთებთ სამოქალაქო საზოგადოებაში სწორედ აი ხა მივადგეთ და არ დამივიწყებია ის საკითხი რაზეც გაგაცვეთინეთ რომ მივადგეთ სამოქალაქო საზოგადოების პოზიციას რა და განცხადებას რომელიც გუშინ გაავრცელეთ პირველ რიგში ეს არის აი ეს ფორმა და კონტექსტი ხო რაც გარშემო არის ხო ჩვენ კონტექსტი გვაქვს ის რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობს თითქმის ჩაშლის პირას არის და უცებ ესეთი ხისტი მუქარის ტონით მუქარა ფაქტობრივად სვისმეთ ჩვენ მართველი პარტიის მხრიდან და ამ მუქარაში იგულისხმება სახელმწიფო რესურსების ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება ხო ან ფაქტობრივად ემუქრება ართული პარტია ოპოზიციურს რომ მე ჩემს ხელს არსებულ პერგეტებს საკანონმდებლო პერგეტებს შენს წინააღმდეგ გამოვიყენებ და ეს კლასიკური შემთხვევა საარჩევნოთ და პოლიტიკური მიზნებისთვის სახელმწიფო რესურსის გამოყენება სხვა არ შეიძლება პოლიტიკური მიზნებისთვის შენ კანონი ცვალო მაგალითად ხო რომ ვიღაცა დასაჯო ანუ ეს არის სრულად მიუღებელი პოლიტიკური ნიშნით დევნა არის ფაქტობრივად პოლიტიკურ პარტიების როდესაც შენ იმისთვის ცვლი კანონს რომ შენ რაღაცა დასაჯო ან წამოიყვანო შენს ძენადებაზე ხო თავისთავად კანონის ცვლილების მიზანი უკვე არეულია და აბსოლუტურად არალეგიტიმურია ხო ანუ კანონის შესვლის მიზანი რა უნდა იყოს როგორც წესი უნდა იყოს ის რომ რაღაც პრობლემა არის არ მუშაობს სისტემა სიტყვაზე და შენ რეფორმება გინდა ის ხო ლეგიტიმური მიზანი უნდა ქონდეს რომ ქვეყნის ინტერესებს უნდა შეესაბამებოდეს რეფორმა და არა იმას რომ ვიღაცა სამაგიერო გადაუხადო და დასაჯო და განსაკუთრებით პოლიტიკურ ოპონენტებს ხო ეს ახასიათებს როგორც წესი ავტორიტარულ ქვეყნებს ხო როდესაც დაშჯა ხდება სხვადასხვა გზებით ოპოზიციის და მათ ხელფეს უკრავენ ხო აი ეგნა გამომდინარე ამ კონტექსტში და აი ამ განაცვეთილებაში სწორედ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და მეორე მოდის უკვე მეორე შინაარსობრივი პრობლემები რაც არის ამ ჭანდადებაში ხო აქედან გამომდინარე ჩვენ იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებიც ამაზე გამოხატავენ საკუთარ პოზიციას, შეშფოთებას, იმიტომ რომ არ სრულად მიუღებელია ესეთი რაღაცა პერკეტებით ოპონენტების წინააღმდეგ ბრძოლა და ამაზე აუცილებლად უნდა მოყვეს სათანადო რეაგირება. კიდევ ერთხელ საუბარი ჩვენთან არ მაქვს აი შინაარზე, ხო შინაარსი კიდევ ცალკე პრობლემა არის, რაც ჩადებული არის ამ წინადადებაში, რაც ჯერ საბოლოოდ არ ვიცით, ხო, იმიტომ რომ კიდევ ბოლომდე ვერ ვაფასებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჯერ არ არის წარმოდგენილი წერილობითი სახით კანონ პროექტი არ გვაქვს ხელში. დიახ, რა ვიცი, მაგრამ ნუ პრინციპების დონეზე ხვდებით დაახლოებით რაც იქნება და მაგიდან გამომდინარე შეგვიძლია რომ შევაფასოთ. რა ვიცი, თუ გნებად გადავიდეთ ამ შინაარსში. კი, ზარი გვაქვს ისევ ბოდიშს გიხდით. ჩვენ ვართ დამოკიდებული პირველ რიგში რა თქმა უნდა სმენელზე. თუ დაგველო და დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. ესალებით ჩვენს თუმოს ბატონებას და ბატონებს ჩვენთან. უბრალოდ ესეთი კითხვა მაქვს. პირველი, რასაც აკეთებს ახლა პუტინის ოცნება საქართველოსში? ნუ თუ ვერ ხვდებიან, რომ ეს არის ნეოფაშისტურ ბოლშევიკური ქმედება პარტიასთან იმ პარტიებთან მიმართებაში, რომლებმაც პროტესტი გამოცხადეს პარლამენტში შესვლაზე, ფულს არიღებენ ხელფასებს
მაგრამ საზოგადოებრივი წინაშე შესასრულებელი ვალდებულების შესასრულებლად მათ ეკუთვნით რა აღებული რაღაცა თანხა, რაც ოცნებამ გადაუგდო ამაზე რომ უარს არ იძახიან, ეს რო ანტიდემოკრატიულია ვერ ხდებიან? მაინტერესებს რა თქვის ამაზე ევროატლანტიკური ქვეყნები რასაც ესინი აკეთებენ თუ არა რუსეთში, ხო? მეორე შეკითხვა. ხომ არ გამოდის ისე რომ ბატონ ლევან ბიუჯეტში არ არის ფული პრაქტიკულად, მაგას ამიტომაც არ აწყობს რომ პარტიებს ფული არ ქონდეთ და რომ წარშედიან და ჩვენ ხედავთ რომ ზოგიერთი ექსპერტი რომელიც გვაფადრებს ამ სახელმწიფო მორას 80 მილიონი გაიყო იმისთვის რომ 200 კუბამეტრი გაზი და დენი ქონდეს 4 წლის განმავლობაში ვითომ უფასოდ თურმე ეს ფული არ არსებობს იმიტომ რომ ლიმიტი ეს ხარჯზე უნდა გადავიდეთ თქვენი აზრით პრაქტიკულად აკროფს იქიდან გამომდინარე 200 კუბამეტრია და გრძელი ღამეა და ცივი ღამე ეს არის მარტი აპრილი მაისი ლიმიტი 90% ვერ დაიჭერს ფული თანხა შერჩება ხელისუფლებას ხარჯი როგორ ციფრები რჩება გმადლობთ, დიდი მადლობა. ეს გასაგებია. ყველაფერი შეიძლება ყველამ წარმოიდგინოს, არ ვიცი ბატონ ლევანს რამდენად ექნება ამაზე პასუხი. პირველი იყო ბოლშევიკური ქმედება უწონ. აი მე ნაწილობრივ ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, მაგისტრობა შეიძლება რჩება, რომ ხდება ოპოზიციის, ასე ვთქვათ, მიმართ ანგარიშორება და ეს დემოკრატიულ ქვეყნებში როგორც წესი ასე არ ხდება. ანუ ეს ახასიათებს როგორც უკვე ვთქვით ავტორიტარულ ქვეყნებს და ძალიან სამწუხაროა თუ ამას ვერ ხვდებიან მართო პარტიაში თან კონტექსტიც რო გავითვალისწინოთ რო ხო აი ახალი მოგებული არჩევნები მათი ასე ვთქვათ ძრით და უცებ პირველი საკანონმდებლო ცვლილება რასაც ვიღებთ არის ეს ხო რომელიც ფაქტობრივად ნიშნავს ოპოზიციური პარტიების დარჩას ხო აი ძალიან ცუდად გამოჩდება ეს ყველა არენიდან ხო ანუ როგორც შიგნიდან ისე გარედან აუცილებლად ძალიან ცუდად გამოჩდება ეს მაგრამ რატომ აკეთებენ ამას რთული ასახსნელია ხო ფაქტია რომ ეს თუ ასე განხორციელდა როგორც დაგეგმილი არის ნამდვილად მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება უკან დემოკრატიზაციის გზაზე ხო ანუ უკან გადავდგათ ძალიან სერიოზულ ნაბიჯს და ეს დარწმუნდა რომ ასეთ შეფასდება მათ შორის იმ ორგანიზაციების რომელიც ახასებენ ხოლმე ქვეყნების ასე ვთქვათ დემოკრატიულობას და რატომ უღირთ ამის გაკეთება მართულ პარტიაში აი ეს ძალიან რთული გამოსაცნობია ხო რამდენად შეიძლება რომ ეს რაიმენაირად გამართლებული იყოს ცოტა რთული სათქმელია მეორე კითხვას რაც შეეხება ფულის პრობლემა და ამით ხომ არ უნდათ თლად ჩაიჯიბონო მოკლედ თავისი ეს ქონდა ვერსია ამაზე ხა პასუხს თქვენ ვერ გასცემთ ელექტროენერგიის და ასე შემდეგ სუბსიდირება პირდაპირ კავშირში არ არის პარტიების დაფინანსებასთან ის და აი გადავიდეთ ამ მნიშვნელოვან საკითხზე ამის განმარტებაზე რასაც შეუდექით და არ დაგაცადეთ რა რისთვის არის ეს დაფინანსება რაზე არის ის დამოკიდებული რაზე არის მიბმული რომ იტყვიან არის თუ არა იმაზე მიბმული რაც რასაც ჩამოთვლის ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი როგორც განუმარტამან საზოგადოებას ესე მოსასმენად და ახსაქმელად ხო აბა პარლამენტში თუ არ შედიან აბა ხმარისთვის მივეცით და თუ არ მუშაობა არ უნდათ ფულიც რატომ უნდა აიღონ თითქოს ისეთი ლუკმა არის გადაგდებული საზოგადოებისთვის ადვილად გადასაყლაპი რომ იტყვიან მაგრამ თუ შეიძლება რომ განუმარტოთ ამ ამბავს ისტორია აქვს ამ დაფინანსების ამ სახეობას ასე ვთქვათ და გისმენთ ბატონო კი ბატონო დაფინანსების სისტემა პარტიების დაფინანსების სისტემა რა თქმა უნდა ბევრნაირი მსოფლიოში და არც ერთი სისტემა არ არის იდეალური ხო აი როგორც ჩვენ ვამბობთ რომ არც ერთი საარჩევნო სისტემა არ არის იდეალური არც დაფინანსების სისტემა არც ერთი იდეალური თუმცა აქვს ყველა სისტემას საკუთარი პლუსები და მინუსები ხო რატომ არის მიჩნეული დღეს რომ სახელმწიფო დაფინანსება და დაფინანსების არსებობა პარტიებისთვის მნიშვნელოვანია და თითქმის ყველგან არის ევროპას თუ ავიღოთ მაგალითად სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსება და ეს იქაც საკმაოდ აქტუალური საკითხი არის სახელმწიფო დაფინანსება სხვა სისტემები არსებობს ამ დაფინანსების მაგრამ როგორც წესი არსებობს ასეთი დაფინანსება და რა ამის მნიშვნელობა იმაში გამოიხატება რომ
სახელმწიფო როდესაც დაფინანსებას ატლებს პოლიტიკურ პარტიებს, გარკვეული მხარდაჭერის მქონე პოლიტიკურ პარტიებს, ხო აქ საუბარი და არა ყველა პარტიაზე. ეს იმისთვის არის, რომ ერთი მხრივ პარტია არ იყოს დამოკიდებული კერძო დაფინანსებაზე მთლიანად და კერძო ინტერესებზე, იმიტომ რომ კერძო დამფინანსებელი თუ არის განსაკუთრებით რამდენიმე მსხვილი დამფინანსებელი, ფაქტობრივად შენ ანგარიშვალდებულება შენ მოსახლეობის შენი აღმჩობის წინაშე გიმცირდება და ძირითადად შენი დონორების წინაშე ხარ ანგარიშვალდებული. ამიტომ ბიუჯეტიდან დაფინანსება იწვევს წესით შენი ანგარიშვალდებულების გადასახადების გადამხდელის მიმართ ანგარიშვალდებულების გაზდას. ეს ერთი. მეორე, ქვეყანაში უბრალოდ განსაკუთრებით ჩვენაი ქვეყანაში ძალიან რთული არის კერძო დაფინანსების მოძიება და იმ ხალხს, ვისაც ფული აქვს, როგორც წესი, მინიმუმ ოპოზიციურ პარტიებს არჩევენ ხოლმე, ხო, მახოლოდ მართობა. ვიცით ხო, რა როგორი თანაფარდობა ეს განსაკუთრებული ყურადღებით არჩევნების დროს ვართ და ვიცით როგორი მკვეთრი სხვაობა ყოველთვის ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში. ეს არის ჩვენი ტრადიცია, ხო? ახლა გამომდინარე, აი ამის გარკვეულ დაბალანსება ხდება სწორედ აი ამ საბიუჯეტო დაფინანსებით და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, საბიუჯეტო დაფინანსება არცერთ შემთხვევაში არ არის მიმული პარლამენტში საქმიანობასთან და საქმიანობაზე და შესვლა არ შესვლაზე. პირიქით, მე მქონდა პოსტი დაწერილი ამასთან დაკავშირებით. დიახ. უთოდირის და ვენეციის კომისიის გაიდლაინები არსებობს პოლიტიკურ პარტიების დაფინანსების საკითხებზე და იქ პირდაპირ წერია, რომ სასურველია, რომ სახელმწიფო დაფინანსებისთვის საჭირო ბარიერი იყოს განსხვავებული პარლამენტში შესაძლებელი ბარიერისგან, ანუ უფრო დაბალი იყოს. ალბათ თუ პარლამენტში შესაძლებელი შენ ჭირდება 5%-ის მოგროვება პროპორციულ არჩევნებში, დაფინანსების მისაღებად უფრო ნაკლები უნდა გჭირდებოდეს. რატომ არის ეს? ეს იმიტომ არის, რომ პარტიის საქმიანობა მარტო პარლამენტი არ არის, ხო, პარლამენტის გარეთაც აქტიურ საქმიანობა შეიძლება ეწეოდეს პოლიტიკურ პარტია და მარტო არჩევნებზე არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, არჩევნების და პარლამენტში მუშაობაზე და არჩევნების იმ შედეგებზე მიმული, რომელიც პარლამენტთან არის უშუალოდ დაკავშირებული, ანუ ის 5%-იანი ბარიერი მაგალითად, ხო? და გარდა ამისა, საპარლამენტო საქმიანობის გარდა არსებობს კიდევ ადგილობრივი არჩევნები და იქაც ჭირდება, რა თქმა უნდა, დაფინანსება. ამიტომ არანაირი კავშირში წესით სახელმწიფო დაფინანსება, პარტიების სახელმწიფო დაფინანსება არ არის პარლამენტის მანდატებთან შესვლასთან და არ შესავლთან. პარლამენტში შესვლისთვის კიდევ დამატებითი თანხებია, ხო? იქ ხელფასებს იღებენ ადამიანები იმისთვის, რომ იქ მუშაობენ. არის გარკვეული დამატებითი დაფინანსებები ფრაქციისთვის, იქ რაღაც მანქანები დახურებათ, მიმლინებები ფინანსდება და ასე შემდეგ. ანუ ის კიდევ ცალკე კომპონენტია, რომელიც სწორედ იმიტომ ემატება პარტიას, რომ საქმიანობს პარლამენტში, მაგრამ აი ეს დაფინანსება, რასაც ხარ ჩვენ საუბრობთ, რომელიც ხმაზე არის მიმული, აი რამდენი ამორჩეველიც მოქცემს მას, იმდენი ხმა მრავლდება ჯერ 15 ლარზე და მერე 5 ლარზე, ხო, ჩვენ როგორი სისტემაც გვაქვს. ეს არის, ასე ვთქვათ, საერთო ზოგადი წესი და არ არის კავშირში პარტიების შესვლასთან პარლამენტში. ეს ჩვენთან იყო ახლა, რომ დაემთხვა მაგალითად პარლამენტში შესვლელი ბარიერი 1% და დაფინანსების მისაღები ბარიერი. ამ აქ საზოგადოებას როცა ასე აწუდიან, რომ აი თქვენს მხარდაჭერაზეა დამოკიდებული ეს დაფინანსება, თქვენ მხარი დაუჭირეთ, მაგრამ აი არ უნდა თქვათ პარტიას შეასრულოს ეს მოვალეობები. რა არის კიდევ პარლამენტს მიღმა ეს საქმიანობა, იქნება ესეც განმარტოთ? პარლამენტს მიღმა საქმიანობა არის ჩვეულებრივი პოლიტიკური საქმიანობა, ხო, აქციების მოწყობა მოსახლეობასთან, მუშაობა, მარტო არჩევნებით ხომ არ შემოიფარგლება და პარლამენტი ხომ არ შემოიფარგლება პარტიების საქმიანობა, მათ უწევთ ყოველდღიური მუშაობა, მხოლოდ საარჩევნო პერიოდში არ მუშაობს პარლამენტი, ხო, მაგალითად, და ხო, პარტია. ანუ მხოლოდ ერთი არჩევნებისთვის კი არ ემზადება, ისწილობს, რომ თავისი მხარდამჭერების ბაზა გააფართოვოს, მუდმივად ემუშაოს წესით, ასე უნდა ცდილობდეს ამომრჩეველს, რომ წყვეტა არ ქონდეს ამომრჩეველთან და შესაბამისად წლიდან წლამდე საქმიანობები იცვლება, ხო, საარჩევნო პერიოდში გადადის რაღაც აქტიურ ფაზაში, პარტია, სადაც საარჩევნო პერიოდი არ არის, როდესაც არ არის, ამ შემთხვევაში ცოტა სხვა ტიპის საქმიანობას ახორციელებს, ხო? აქედან გამომდინარე,
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ პარტიის საქმიანობა მხოლოდ პარლამენტში ყოფნა არ არის და იქ რაღაც კანონშემოქმედებით მაგალითად, ხო? აი მაგალითად ეს სისტემა ჩვენ რაც ჰქონდა, სანამ ამას შემოვიყრით ეს 1%-იანი ბარიერი სამ გვექნებოდა, იქაც ეგრე იყო, ხო? 5%-იანი ბარიერი იყო პარლამენტ შესასრულად საჭირო 3% ქონდა სახელმწიფო დაფინანსების მისაღებად, ამიტომ მაგალითად 3% თუ მიიღებს პარტიას და ისე რაც ვერ შედის პარლამენტში, რა უნდა წავართვათ ეს დაფინანსება? აი რა ლოგიკაა მაგაში, ხო? სპეციალურად ხდება ხოლმე ამისთვის, რომ არასაპარლამენტო პარტიებსაც მიეცეთ გარკვეული თანხა, რომ შანსი, რომ შემდეგ პარლამენტში მაინც მოხვდნენ, ხო? თუ ეხა დღეს ვერ მოხვდი, შემდეგში მაინც კონდეს შანსი, რომ ფული არ შემიწყვიტო, ხო? ან დაფინანსება არ შემიწყვიტო ამ შემთხვევაში. მაგრამ ეგ ლოგიკაა ჩვენთან, უბრალოდ რადგანაც ძალიან დაბალი იყო ეს ბარიერი, 1% იყო პარლამენტში მოსახვედრად, მაგაზე დაბლა ჩამოწევა სახელმწიფო დაფინანსების აღარ გამოდიოდა და ერთმანეთს დაემთხვა. წესით ესენი ერთმანეთს არ უნდა ემთხვეოდეს. და კიდევ რაც ასევე მნიშვნელოვანია, საქართველოს ისტორიაში ქონია ასეთი შემთხვევა, რომ ზუსტად მაგის გამო, მიზეზით, რომ ოპოზიციური პარტიები არ შედიოდნენ პარლამენტში და არ აღიარებდნენ შედეგებს, ეს მოხდა 2008 წელს, რომ გახსოვთ ალბათ, შეუწყვიტეს მათაც სახელმწიფო დაფინანსება, შევიდა კანონში ცვლილება და ზუსტად იგივე მოხდა ფაქტობრივად, რომ აი თუ პარლამენტში არ შედიხარ, უარს ამბობ, ამ შემთხვევაში გიწყდება დაფინანსება, ესეთი იყო ჩანაწერი. წინა მართველი პარტიის დროს და მე უკვე წლის ბოლოს რამდენიმე თვეში ისევ დაბრუნდა ეს და ამოიღეს მოგლეთნო მიხვნე, რომ საკმაოდ ცუდი ჩანაწერი იყო ეს, ხო? ან ფაქტობრივად გამოჩნდა, რომ იგივე შეცდომა, რაც მაშინ დაუშვით, იგივე შეცდომას ვიმეორებთ ახლაც და ასევე ძალიან საინტერესოა, გუშინ ახულობდი სოზარ სუბარი, რომელიც მაშინ იყო სახალხო დამცველი 2008 წელს, მისი განცხადება და შეფასება, როგორ უკიდურესად აღშფოთებული იყო და კრიტიკულად აფასებდა აი ამ გადაწყვეტილებას, როდესაც მოუხსნეს დაფინანსება ოპოზიციურ პარტიებს. საინტერესო ახლა რას ფიქრობს ბატონი სოზარი ამაზე, მხარს დაუჭერს თუ არა ამ წინადადებას? აი ძალიან სამწუხაროა, როდესაც აი ასეთ რაღაცებს. ხო, არ ვიცი, მართალიგესად არ ვიცნო მის მოსაზრებას ამაზე, ყოველ შემთხვევაში საწინააღმდეგო არაფერი უთქვამს ჯერჯერობით. თუმცა ბევრი განცხადება იქნება თუ გადაწყვეტილება პოლიტიკოსების, რაღაც ასეთი შტაბეტილება მრჩება ამ ძალიან ხანგრძლივი დაკვირვების შემდეგ ამ ყველაფერზე, როგორც ჟურნალისტს, რომ გათვლილი არის ხოლმე საზოგადოების მეხსიერების სიმოკლეზე და არ არის ასე, მეგობრებო, და ყველაფერი ფასდება ადეკვატურად. მე ამის მჯერა ყოველ შემთხვევაში, ბატონო ლევან, მსმენელია ხაზზე კიდევ. დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობისა, გამარჯობათ. გამარჯობა. ბატონო ლევან, თქვენ მოგეხსენებათ, რომ თავის დროზე 2008 წლის აგვისტოს ომი რუსეთმა კოსოვოს აღიარების პროცესს მიაბა. ამჯერად ევროკავშირმა და შეერთებულმა შტატებმა ერჩების პირით შემოუთვალეს საქართველოს ახლა უკვე პარლამენტის გარეთ დარჩენილ ოპოზიციას, რომ სერბეთის პრეზიდენტის ალექსანდრე ვუჩიჩის უკვე ბოიკოტირებული განმეორებითი არჩევნების, რომელიც 2022 წლის ივნისამდე მოხდება, ვერავითარ მხარდაჭერას ევროკავშირიდან ვერ მიიღებს. ამ პირობებში ხომ არ ფიქრობთ, რომ ქართულმა პოლიტიკურმა ელიტამ სანამ რამე გადაწყვეტილებას მიიღეს, მათ შორის ბოიკოტის, გაითვალისწინოს ხოლმე რა ხდება ბალკანეთში კოსოვოს გარშემო? ცნობილია, რომ ვუჩიჩი ევროკავშირში ამ კოსოვოს აღიარების სანაცვლოდ აპირებს შესვლას და რა გვეშველება საფეხბურთო ჩემპიონატში 2022 წელს საკვალიფიკაციო ეტაპის წინასწარში კოსოვოსთან ერთად რო უკეთ ჯგუფში მოხვდით? ეხლა ბოიკოტი ხომ არ გამოგეცხადებინა კოსოვოს მატჩისთვის? გასვლის შანსი მაინც არ იქნება ჩვენი ფეხბურთელების გადამკიდე. ეთილი, მადლობა ზარისთვის. 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ხო, საქართველოს და სერბეთის გამოცდილება. ბოიკოტი და კოსოვო და ფეხბურთი ცოტა ასე თქვა სხვა თემაა. ხო, გასაგებია გამეღიმა მე. კი ბატონო. მაგ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ის ფერო ეს არ არის და თავში დავე პასუხისგან. ანუ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ხო? ეს მეორე ინიციატივა ასევე არანაკლებ პრობლემულია და შეიძლება უფრო მეტად პრობლემულიც იყოს. გაჩიღება საარჩევნო რეგისტრაციიდან მოხსნას. კი ბატონო, ახლა ჩვენ რაც მოვისმინეთ, ახლა დეტალები დასაზუსტებელია აუცილებლად. რას გულისხმობდა ირაკლი კობახიძე და რა ჩაიწერება კონკრეტულად, რა საფუძვლით შეიძლება რომ მოიხსნას?
პოლიტიკურ პარტიას საარჩევნო რეგისტრაციიდან, როგორც მოვისმენთ, ეს არის ის, რომ თუ მასში ან აგიტაციას ეწევა ისეთი პირი, რომელიც არ არის უფლებამოსილებელი, თან რაღაცა ლიდერის სახით ეწევაო, თუ რაღაცა მსგავსია, ცოტა გაუგებარი ფორმულირება იყო, მაგას როგორ დადგენენ. ანუ ამ ხრივაც ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს, ხომ? აგიტაციის წესების დარღვევა ლიდერის რანგში, ხო, არ ვიცი, ესეთი იყო სიტყვიერად რაც თქვა. კანონში იმედია ესეთ რაღაც ბუნდოვან რაღაცას ვერ ჩაწერე, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ეს ადამიანი ოფიციალურად არ იკავებს თანამდებობა, ჯერ ეგეც პრობლემაა, რომ რაღაცა შენი მთავარი პოლიტიკური ოპონენტი, რომ პარტია, რომელიც მეორე ადგილზე გავიდა არჩევნებზე, მასზე მიგა ფაქტობრივად შეტევა აი ამის გამო, ხო? რომ მასში მონაწილეობდა უკანონოდ, თანხმები მასში, რომ არ ჰქონდა უფლება, რომ მონაწილეობა მიეღო აგიტაციაში, მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ რომ არ არის საქართველოს მოქალაქე და აკრძალულია. დიახ, დიახ. და ჩაითვალა, რომ ის, რაც არის დღეს დაწესებული, ის ამას ვერ აღკვეცს. მოკლედ, ის, რომ ეს ნაწილი მიძღვნა არის კონკრეტული პარტიისთვის და მისი ლიდერის თვის, ეს ყველასთვის არის ნათელი, თქვენც ასევე მსჯელობთ, ახლა არც განიხილავთ რაიმე სხვა ზოგად. ეს თვითონ ითქვა ასე, ხო, დიადით, რომ ამის გამო ხდება, რომ ეს პრობლემა იყო წინა არჩევნებზე და ვერ მოიფრა, იმიტომ რომ 2000 ლარიანი ჯარიმა არ იყო საკმარისი. ერთი ის 2000 ლარიანი ჯარიმა ის არც გამოწერილა სააკაშვილზე. და საერთაშორისო ეგ კითხვა უნდა დაუსვას ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რატომ ვერ დააჯარიმეს მიხეილ სააკაშვილი წინა არჩევნებზე? საუბრობ არა ამ არჩევნებზე, რომ ამის წინა არჩევნებზეც იგივე შემთხვევა იყო და კი ბატონო, აქტიური იყო ძალიან. პარტნიორმა ორგანიზაციამ ისველმა, როდესაც საჩივარი შეიტანა, ხო, იქ უთხრეს, რომ ვერ დააჯარიმებდნენ სააკაშვილს, იმიტომ რომ ის ქვეყანაში არ იმყოფებოდა და შესაბამისად ამ ქვეყანის ტერიტორიაზე არ ყოფილა თურმე ეს ქმედება ჩადებული და ვერ დააჯარიმეს ამის გამო, ხო? აქედან გამომდინარე, თუ ქვეყნის ტერიტორიაზე არ იმყოფებოდა და ვერ დააჯარიმეს, მაშინ პარტიაზე რაღანაირად ავრცელებს სანქციას, ხო? ასევე აქაც მნიშვნელოვანია, როგორი ფორმულირება იქნება, რომ პარტიის პასუხისგებლობა როგორი იკვეთება, ანუ მაგალითად პარტიასთან შეთანხმების გარეშე შეიძლება თქვას იმ ადამიანმა რაღაცას ააგიტაციოთ, ხო? ხარდაჭერა გამოხატოს და ამის გამო პარტია რატომ მოიწვია? კი ბატონო. კი, რა თქმა უნდა. ესეც რომ არ იყოს ზოგადად უკანონო აგიტაცია, არ არის იმდენად მძიმე დარღვევა, რომ ამის გამო პარტიები რეგისტრაციიდან იხსნებოდნენ. ამიტომაც არის, რომ დღეს გვაქვს 2000 ლარი, ხო, ჯარიმა. ჩათვლილია, რომ ეს საკმარისი არის ამისთვის, საკმარისი სანქცია არის და არ ფიქრობ, რომ ამ ხრივ რაღაცა რადიკალური ცვლილება არის. შეიძლება ჯარიმა გაიზარდოს მაგალითად, ხო, მაგრამ რეგისტრაციიდან მოხსნა არის ძალიან ძიმე სანქცია და ჩვენი გამომდევლობით ძალიან იშვიათი გამონაკლისის შემთხვევაში ხდება და ეს გამონაკლისი მაგალითად არის ამომრჩევლის მოსყიდვა და ესეთი ჩანაწერი აქვს საარჩევნო კოდექსში, რომ სასამართლოში თუ იჩივლებს ვიღაცა და დაადასტურებს სასამართლო, რომ ამომრჩევლის მოსყიდვას ჰქონდა ადგილი და სავარაუდოდ იქ მასშტაბებსაც ექნება მნიშვნელობა ეს სასამართლოს გადასაწყვეტია, ეს არის მიზეზი, რომ ამის გამო პარტია მოიხსნას რეგისტრაციიდან. ამომრჩევლის მოსყიდვა თან სისხლის სამართლის დანაშაულია თავისი არსით, ხო? ამასთან ახლა იმის გათანაბრება, რომ ვიღაცა უკანონო ჩაერთო აგიტაციაში და ამის გამო ჩვენ რეგისტრაციიდან მოხსნათ პარტია, არის სრულიად არაგონიური და დარწმუნებული ვარ, არაკონსტიტუციურიც იქნება, იმიტომ რომ იმ ტესტებს ვერ გაუძლევს, რაც საჭირო არის ასეთი რეგულაციის შემოსატანად, იმიტომ რომ ფაქტობრივად ლიკვიდაციაა პარტიის იმ არჩევნებისთვის, ხო, თითქმის უტოლდება ამ. ანუ აი ახლა ტესტებს ვერ გაუძლევსო და ამ დიდი ალბათობით ამ ინიციატივას, არ ვიცი, მოწინააღმდეგე არ ვერ წარმომიდგენია, შეიძლება რამდენიმემ გამოთქვას, არ ხო, თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ არავინ ელოდება, რომ თქვათ ამ მოწინააღმდეგე ყოლება და ეს არ გავა. რა სადღა უნდა გაიტესტოს, მოკლედ ვინ უნდა იყოს და რა ეტაპზე ან რა ფორმატში ამისი ოპონენტი, ან როგორ შეიძლება გასწორდეს ხარვეზი, თუ კი ეს იქნება ჩაითვლება კონსტიტუციასთან შეუსაბამო ცვლილებად? ხო, ესეც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ასეთი ცვლილებები, რომელიც
თავისი შინაარსით რადიკალურად ასე ვთქვათ მნიშვნელოვან ცვლილებას ითვალისწინებს და სერიოზულ რეფორმასთან არის დაკავშირებული, ასე არ უნდა მივიღოთ, ხო? ერთ კვირაში დანაჩქარევად ესე დაჩქარებული წესით ამის მიღება არის სრულიად წარმოუდგენელი რაღაცა. თუ საშუალება არის წესით ასეთ ცვლილებები უნდა გაეგზავნოს ვენეციის კომისიას, ოდირს და მათი შეფასებაც საინტერესოა რომ მოვისმინო და ამის მერე უნდა მივიღოთ და თუ მე ვარ კეთილს ინდიციარი კანონმდებელი, ხო? და არა მარტო ეს არ მოხდება ამ შემთხვევაში თუ მომავალ კვირას მიიღებენ, არამედ ნორმალური დისკუსიის საშუალებაც არ იქნება, ხო? საკმაოდ მცირე დრო არის და ჯერჯერობით ეს კანონპროექტი არ გვინახავს და სავარაუდოდ ორ შაბათამდე არ იქნება ეს კანონპროექტი ბიუროზე დარეგისტრირდება და მერე გახდება ცნობილი და იმავე კვირას თუ აპირებენ მიღებას, ხო? ერთ კვირაში ყველაფერს ძალიან ფორმალურად ჩატარდება ყველაფერი და თუ ეს მიიღეს, შესაბამისად თქვი რომ საკმაოდ სერიოზული დარტყმა იქნება საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის. ერთად იმედი რაც ალბათ აქ რჩება არის ის რომ საზოგადოება ძალიან კრიტიკული იყოს ამ წენდებების მიმართ და ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? აქ რაღაც თითქოს გამოჩნდა ბოლო კვირებში რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები რაღაც მართველი პარტიის პოზიციას იზიარებენ მოლაპარაკებების დროს და იქ ვერ დადასტურდა გაალბება არჩევნების და აქედან გამომდინარე ვერ იგებენ ოპოზიციის პოზიციას, რომ არ შედიან პარლამენტში და ასე შემდეგ. ანუ ესეთი რაღაცა შეიძლება იქნება, რომ მართველი პარტიის ხარეს არიან და შეიძლება ამაზეც კი არის გათვლა, რომ თითქოს დახუჭავენ ისინი თვალს აი ასეთი ტიპის საკანონმდებლო ცვლილებებზე, ხო? ან მაგრამ მე იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენც გვექნება ამაზე კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, სათანადო ჩვენს პარტნიორებთან, საერთაშორისო პარტნიორებთან, რომ დაწყოლოთ ეს ბერკეტიც გამოვიყენოთ, ხო? იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში შიდა ბერკეტები გაცილებით უფრო სუსტი არის, ზეწოლის ბერკეტები ლეგიტიმური. როგორც წესი სამწუხაროდ რაც თავისთავად ჩვენი ქვეყნის ძალიან სერიოზული პრობლემაა ეს, მაგრამ ნუ ობიექტური რეალობა ეს არის, რომ თუ საერთაშორისო პარტნიორი არ ჩაერთო რაღაც საკითხში, სამყაროს არ გამოდის ხოლმე ცვლილებები, ხო? აი მაგალითად საარჩევნო სისტემის ცვლილება და ასე შემდეგ. ძალიან კარგი მაგალითია ამისი, რომ რაღაც შიდა პროტესტების შედეგი არ მოყვა, მაგრამ აი გარე ზეწოლის შედეგად მივიღეთ ეს ცვლილება და ამქან გამომდინარე ეს ბერკეტებიც გამოსაყენებელია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება მაინც უფრო მეტად იყო იმისთვის, რომ მუქარა განხორციელებული ოპოზიციურ პარტიების მიმართ და შანტაჟი, პოლიტიკურ შანტაჟს აქვს ადგილი და რეალურად არ განახორციელებენ, ხო? იმედი აქვს ყოველ შემთხვევაში. არ განხორციელების იმედი გაქვს, ხო? არ ვიცი, ნახე. შეიძლება რომ პარაკონსტიტუციური იქნება რაღაც ჩანაწერები, მე რო უბრალოდ გასაჩივდეს ეს. თუმცა ეს გასაჩივება როდის დასრულდება და რა პროცედურები რაც დაკავშირებულია გაწოლების მიღებასთან როდის იქნება, ეგ უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს გადასაჭყოდი იქნება. ფაქტია, რომ შეიძლება ეგ არ მოხდეს დიდი ხნის განმავლობაში და მნიშვნელოვანი ზიანი მაინც მიადგება, რა თქმა უნდა. ჩვენს დემოკრატიულ განვითარებას და ამავე დროს ახლა იქ ზოგიერთი ჩანაწერი არ კონსტიტუციური არ იქნება, უბრალოდ არაგონიური იქნება და არ ამიზანში. ხო, რა ვიცი, მე რადგან უკვე გამოცხადდა ასეთად როგორც საკანონმდებლო ინიციატივა, მე არ მგონია რომ ის შეჩერდეს და არ მევიდეს ბოლომდე. თუმცა გათვლა მაინც მგონია რომ რაღაცნაირად უსაქციელობისკენ უბიძგოს პოლიტიკურ ოპონენტს, მაინც ეს მგონია. ნახოთ, მსმენელი ყავს ხაზზე, ეგერ საუბრის ბოლოს დაგვეწია მსმენელი კიდევ ერთი. დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობის გამარჯობა. ბატონ ნატროშვილი, თან აქვს ასეთი შეკითხვა. წერა სიტყვა ახსენა ობიექტური რეალობაო და რა მინდა ისე რომ კითხო. ობიექტური რეალობა არის თუ არა გვარამია პირდაპირ ეთერში მის მოსაწონ ელჩებს, მის მოსაწონ ქვეყანის ელჩებს, ვინც მართლა გვინახავს და რაღაცას რაღაცნაირად ვარსებობთ პირდაპირ წვეების გამყიდველად და რაღაც ესეთ სიტყვებს სხვაროს მათ მიმართ. ერთხელ თუ ეშინია ამ გვარამიაში, თუ ყველაფერი დახშებულია და მოსულა გვარამიაში, ვის ეშინია? ერთხელ მაგათი სიტყვა არასამთავრობოების ერთი სიტყვა არ გამიგია მათ წინააღმდეგ, რომ ასე არ შეიძლება, თუნდაც ერთი სიტყვა.
დიდი მადლობა მზარის. ეს პასუხებს და ნიჟარაძეზე თავად იმაზე არასამთავრობოებზე შეგნებულად აკეთებდნენ იმას რომ არაცხადებდნენ ის შეცდომა რომ მოვიდა თუ შეცდომა იყო თუ ეს განსაზრული იყო და გამიზნული შეცდომა იყო. დიდი მადლობა ზარისთვის. უპასუხეთ ბატონო ლევან. ამჟამად რაც შეეხება არ ვიცი ვინ არაკეთებს რაიმე კომენტარს, მაგრამ შემიძლია ღია თქვა რომ აბსოლუტურად არ ვიზიარებ იმ პოზიციებს რაც ნიკა გვარამიამ თქვა და მიუღებელია ასეთ ტონში საუბარი და ასეთ შეფასებების გაკეთება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მისამართ. მაგრამ ეს მისი უფლება იყო. ანუ სხვა კატეგორიებში მსჯელობას მესმის შეიძლება თქვენთვის მიუღებელია, მაგრამ სმენელი რომელიც რეკავდა მისთვის მიუღებელია და ბევრისთვის ყოფილიყო. რასაკვირველია და გამოითქვა კიდეც ეს მოსაზრებები, მაგრამ მეორე მხრივ ეს მისი უფლება იყო. არა, უფლება რო იყო, ეს არავინ არ დაავს თავის თავთხის სიტყვას თავის. ხო, არა, უბრალოდ მსმენელისთვის. ისე როგორც მსმენელს აქვს უფლება გამოხატოს ასევე თავისი მოსაზრება და პოზიცია თუ განწყობა, რაც შეეხება აი მეორე ნაწილს შეკითხვის თუ შეიძლება. სამართლიანი არჩევნების შესახები ყო. მაგრამ მოხდა ასეთი შემთხვევა. დიახ. ჩვენ რა თქმა უნდა ყველანი ძალიან ასე ვთქვათ შეშფოთებულები ვარ და დამწუხრებულები რომ ასეთი რაღაც შეემთხვა ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციას უკვე მეორჯერ გაკეთდა ამაზე გამარტივება. დაიპარა გარკვეული ტექნიკური შეცდომა, ისევ რაღაც კითხვები რჩება რა თქმა უნდა იქ რომ რატო არ იქნა მოჩენილი ეს ხარვეზი უფრო ადრე და რატო დაჭირდა ამდენი დრო და ასე შემდეგ, მაგრამ ну амазе უკვე გააკეთდა განცხადებები ორგანიზაციის მხრიდან რომ ტექნიკური იყო ეს შეცდომა და გამოსწორდა ხო აქედან გამომდინარე ხა დამატებით მე ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი. კი, ვილაპარაკეთ ამ ეთერშიც ამ საკითხებზე, ხალბატონ ელენესთან ერთადაც მათ შორის. კიდევ გააკეთდება დამატებით განმარტებები და უფრო დეტალურად იქნება ახსნილი ამ შეცდომის მიზეზი და შესაბამისად აღარ დარჩება ის კითხვები ამ რომელიც ამ ორგანიზაციის რეპუტაციასთან არის დაკავშირებული და სანდოობასთან. სამწუხარო ამბავი მოხდა, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ხდება ხოლმე შეცდომები. მნიშვნელოვანი არის, რომ ამ შეცდომებზე მე როგორ რეაგირება მოყვება და რამდენად სწორდება და როგორ იქნება ასე ვთქვათ ქმედებები იმ ორგანიზაციის მხრიდან და რამდენად დაარწმუნებს საზოგადოებას, რომ ეს მართლა რეალურად შეცდომა იყო და არა რაღაცა შეგნებული ქმედება. რა თქმა უნდა, არის ამ ეტაპზე ეს გამოწვევა ამის ასე ვთქვათ მიწოდება საზოგადოებისთვის. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ ბატონო ლევან გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან ნატროშვილი იყო რადიო თავისუფლების დილის საუბრების სტუმარი დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის ხელმძღვანელი. ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი ყავდა დაანონსებული, თუმცა მიზესთა გამო თამარ კორძაიამ დაგვკავშირდა დღეს დილით და ვერ მოახერხა გადაცემაში მონაწილეობა. წარმატებას ვუსურვებ მას ნებისმიერ შემთხვევაში, რა თქმა უნდა. და გემშვიდობებით დილის საუბრები ორშაბათამდე. თქვენ კი აუცილებლად ეწვიეთ ჩვენს ვებსაიტს radio-tavisupleba.ge და ასევე მოგვწერთ სოციალურ ქსელებში. დიდი მადლობა დროებით.